დროგადის ტრადიციები იცვლება, მაგრამ ამის მიუხედავად არ იცვლება ყველაზე მთავარი ის, რომ ახალი წელი სიახლის, იმედისა და სიხარულის მომდანია. საახალწლო რიტუალები ერთმანეთისგან განსხვავდება, თუმცა ნებისმიერი მათგანის მიზანი ერთია. დღესასწაულს ისე უნდა შეხვდეთ, რომ ახალმა წელიწადმა თითოეულ ოჯახს ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიკეთე და სიხარული მოუტანოს. ახალი წლის საღამოს მაინც ყველაზე დიდი სიხარული პატარებისთვის მოაქვს და იმ ადამიანს, რომელიც საჩუქრებით ანებიურებს მათ. დღე, როდესაც ყველა ოცნება სრულდება, ეს ახალი წელია. ახალ წელს ხალხავით ხანდახან დედაჩემს ვეხმარება ხოლმე. სათამაშოები ვთამაშობ ხოლმე. ხან თოლის ბაბუბოა, ხან როუდი მოვა. საკვავ ნაძის ხეს ვაწყო, ნაძის ხეს ხალხავე ვისულით ფეთვაფთ სახლებთა ბუშტებით. ხანახან ვალაგებ ხოლმე სახლს, რაც შემილია. მუჩნის უყულებ ხოლმე კომპიუტერში. მე ხანახან ნავდის ხედავდით, ხანახან სათავაშები დავალაგებე თვითონ. ნაძის ხეს თავძვარ ხოლმე და თოლის ბაბას ნაძის ხეს ქვეშოდებ ხოლმე წერეს. თოლის ბაბუ მოდის ახალ წელს, როცა ყინვები და თოვლია. ესე იძინებენ ხოლმე და მე ბალიშის ქვეშ უდებენ და მე მიდის ხოლმე ირმები თოვის ბაბუა მიფრინავს ლაპონტიაში. ყველაზე პატარასთვის ყველაზე საყვარელი თოვლის ბაბუის სტუმრობის ტრადიციაა. დღესდღეობით მსოფლიოს მილიონობით ბავშვი ელოდება საახალწლოდ სანტა კლაუსისგან საჩუქრებს. საშობაოდ ბავშვების დასაჩუქრების ტრადიცია გერმანიაში მეათე საუკუნიდან იწყება. იმ პერიოდში სამონასტრო სკოლებში წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღეს საეპისკოპოსო თამაშებს ატარებდნენ. ერთ-ერთი მოსწავლე მღვდელმთავრად იმოსებოდა და თავის თანატოლებს საჩუქრებს ურიგებდა. მე-16-მე-17 საუკუნეებში ეს ტრადიცია გერმანიაში საბოლოოდ დამკვიდრდა. წმინდა ნიკოლოზი, იგივე სანტა ნიკოლაუსი, იგივე სანტა კლაუსი საახალწლო დღესასწაულის განუყოფელ ნაწილად იქცა. დამკვიდრდა ასევე სანტას ტრადიციული ჩასაცმელის ფორმაც: წითელი თეთრბეწვიანი მოსასხამი, შარვალი და ქუდი. შავი ტუფლები? ხო, წითელი ზის როაცია, ზიზი. ბაცები როაკ და მოცრიანებს. მორბის. როგორ მომფლეს თოლი ბაბა? თოლი ბაბა საცია, წითელი შარვალი აცია. ასვა წითელი ფერი. და ხოლმე ეს პატარა ნაჭერი თეთრი აქვს. ზეიმზე მოვიდა თოვლის ბაბუა. ძალიან გრძელი წვერები აქვს. თეთრები თეთრია. მე საჟოქალი მოგვიტანა. სამი მაიკაცია. კიდევ ელფები გავს. კიდევ მსუქანია. თოვლის ბაბუა რო მოდის ბუხარს, მე აქრობენ, რო არ დაეცვას. რა? ბუხარს აქრობენ, რო არ დაეცვას. რა? ფატაგორი ვერ დაეცვა. რასაჩუქარს მოიტანს თოვლის ბაბუა, ეს უკვე თითოეული ბავშვის სურვილზეა დამოკიდებული. ახალ წელს ოცნებები ხომ ყოველთვის სრულდება. ბუხარს ესეთი დაბრუნებული გაიცნება. თოფები ორი და კიდევ მინდა რომ ლეგო მომიტანოს. მე დაუწერე ფოტოაპარატი. კაბა მინდა და ძახლი. ახალწელს უნდა მომიტანოს. ძოძინა, დიდი. პორტიანი მანქანა უნდა. პორტიანი მანქანა. ისეთი რაცები არის, რომ ქიმიური ნივთიერება არის და ზოგჯერ შეიძლება რომ აფეთქდეს ყვავილები. სავით რაცები რომ დაიხადოს ბულისგან და ეგეთი რაღაცები. ну мне уже где метит что-то где мети минда да мар ис ес эти рагаца ყველაზე ყველაზე მეტად მომიდა რომ მივიღო суперменის მაისუდი მე კიდე ხოტულსებიან მაქანა და ნამდვილი კურთხელი კინის წორწლები ხელოქიციანი კიდე ალკი დავაბარი ლეკვირა აშეიკიანი აშეიკის კნუკასო დაჭერს სადაც ახლა იქ გაიულის. მინდა რომ როლიკები მომიტანოს. და პატარა ძახლი. მერვი და სკაბა.
ახალი წლის დღესასწაული ყველას გვიხარს და გვიხარია, მაგრამ ბავშვებისთვის მას მართლაც განსაკუთრებული ემოციური დატვირთვა აქვს. გილოცავთ ახალ წელს. ჯიდიპედია და ჩვენი პატარა მეგობრები ბედნიერ დამდეგშობა ახალ წელს გისურვებთ. გილოცავთ! გილოცავთ!